ნამდვილად ნუ გავჩერდებით. ველოდებით ახალ პარტიას. სვალი ისე მიყვარხარ, სულ ყველაზე არა, არა. ჩვენი ეს მაღაზია. პადაგრიანი ფეხისთვის გოგონა მობრძანდით. პადაგრიანი ფეხი, აჰა. მობრძანდით გენაცვალე. დაზომა გაქვს. 37-ია ეს არ წავა? არა, როგორ წავა? არა, გაიწევს ქალბატონო, გაიწევს ეს, ისე კი არ არის. ხო, ვიცი ჩემი ფეხის არ გაიწევს. არა, გაიწევს გენაცვალე ეხლა რა, ხო არ გატყუებ. მომიწერს. ვაიმე დედა, რა პრობლემური ქალი ხარ, კარგი მელაპარაკე თქვენ პრობლემებს, მე გული გადამიშალეთ, აბა. ოჯახში როგორ ხართ, დედამთილი ნერვებს ხო არ გიიშლით? ვიძლევთ. უძლებთ ხო? ეგენი ხო ხალხი არ არიან, ეგენი ხო ხალხი არ არიან. თქვენ პრობლემური ბავშვი იყავით თუ არა? თავიდანვე. პრობლემური ბავშვებისთვის გვაქვს აი ესეთი, აი ეს მოდელი, აი თან ამოსაყიდია და თან ძალიან კარგი არის. როგორ სხვა შემომთავაზ 43. აი წვერებთან ერთად რომ გეცვათ თუ აი წვერები წვერზეც წავიდეს. თუ წვერზეც გინდათ, მაშინ ახლა წვერებზე თუ გინდათ, აი ეს არის ბუსუსებიანი, ძალიან კარგი მოდელია. როგორი საინტერესოა. წვერის გარეშე გვაქვს აი ეს. თუ მყიდველი არა ხართ, ეხლავე მithხართ და მიბრძანდით აქ. აი ავარ, ჩემ დიდი არჩევანი არის და ბაში და ჯანმრთელობაში. ჯერ არ მიყიდია. მაშინ მერე დაგლოცავთ, დაგელოდებით. რომელი ზომა გინდა მითხარი? 38, 53-ია. არ გვაწყობს 53 შვილო. მაშინ დავტოვოთ მაღაზია თუ არ გვაწყობს, რომ 53 ჩაიცვა რა. დავტოვოთ მაღაზია.